ქართულმა წიგნის კლუბმა კანადაში უსასყიდლოდ გადმოგვცა ბილეთები და მოვედით და ისე ეხლა განახებთ რისი გადაღებაც შევძელი ჯერჯერობით. მოვალ ახლა ვედით ერთ წამით. შევძელი კიდევ უფრო მეტი გადავიღო. დედა გარეთ მყავს, შიგნით ვერ შემყავს, იმიტომ რომ ძალიან ხმაურია და დაიბნება, გააგრესიულდება, ამიტომ ესე დავდივართ ჩვენ გარეთ და ვიჭყიტებით. ისე მიხარია ხატიაო, უდიდესი მადლობა ბილეთების გადმოცემისათვის და მოკლედ ქართველთათვის არის, ბავშვებისთვის არის, უწერენ თოვლის ბაბუას წერილებს საჩუქრებისათვის, რომ მიიღო, გადასცემენ დღეს და მოკლედ სულ ერთად უნდა ვიყოთ ქართველი, ერთმანეთის გვერდში, ჭირში, ხინში, იმედი მაქვს ხილის დროა ახლა. სულ ხინში და ხინში ვედგათ ერთმანეთს გვერდით. ახლა ამის დრო. Hi, ლამაზი გოგოა, საოცარი. ნათელი. და მოკლედ ძალიან მადლიერი ვარ და ბედნიერი. დედა, შენ როგორი ლამაზი ხარ? ქალბატონო აელიტა. შთო. ლამაზი ხარ, დედოფალო. არ მithქიათ. დედი, ლამაზი ხარ. კი, ხო ხარ. ცოტა დაიხალ, დავსვავ ახლა. აბა დროებით შევეცდები კიდე გადავიღო რამე. მიხარია, მადლიერი ვარ, ძალიან მადლიერი ვარ თქვენ. დედა, როგორი ლამაზები ვართ? ლამაზები, ლამაზები. ო, მოიხადე ქუდი. და. დედა შვილი. Очень приятно. Очень приятно. Очень, очень, очень. ჩვენ აქ ვერთობით ბატონ დანიელი შიგნით. ამის შემდეგ ისევ გაუდგნენ გზას, ჭეშმარიტი მეგობარი მთელი ქვეყნის საგანძურია. მან გადაწყვიტეს, რომ მოგზაურობა გაეგრძელებინათ და არავინ იცის ბავშვებო, ისინი ახლაც მოგზაურობაში არიან, იქან ხინი აქა, იქან ხინი აქა. აი ესეთია ამბავი მეგობრობისა. მოგეწონათ ბავშვებო ზღაპარი? გალამაზდები ხართ, გაკარგებული ხართ. ბაბა, ჰალო. მე ვიყავე და წამოვედი რა მე. მე ბავშვებს თოვლის ბაბუა. დანიელ! ო, რა მადლი ბავშვები ხართ. ცოტა საჩუქარი ვიცით. რა ვარ და ეს კაი ბიჭი იყავ. ოჯა! სანამ დავიწყებ ეპოქსიდზე მუშაობას, სწავლას თეორია მაქვს. თეორიას უნდა გადავხედო, მოკლედ ძალიან მანამდე ამ ვიდეოს ვამონტაჟებ. საჩუქრები. ოხ, რა მისცეს რა. თოვლის ბაბამ დაასაჩუქრა, აბა, ესე კი არ არის საქმე. დედა, ეს რა ამ საწერ კალამს მე ავიღებ. ო, მისცემენ. შეიძლება ეს საწერი კალამი მე ავიღო? თოვლის ბაბუაში. კი. ო, რა კაი რაღაცაა. გააფერადოს ბატონმა დანიელმა. დღით. ინგა თეთრაძე რატომ მელა? ანუ ცნობისმოყვარე ბიჭი. დედა დანიელს ძალიან უყვარს ასტრონავტები და აქ წერია: დედიკო, მე ასტრონავტი გამოვალ და გამოვიგონებ ისეთ ხომალდს, რომლითაც ვიმოგზაურებთ მეორე დედამიწაზე. თქვა აღტკინებულმა რატომელამ. ო? ადამიანის შესაძლებლობები უსაზღვროა, შვილო, მთავარია ისწავლო, იშრომო და გაისარჯო. ღიმილით უპასუხა დედამ. ადამიანების შესაძლებლობები. დედი. ბატონო. წამოჯექით შემოსივამაყე. ადამიანების. ადამიანის, უკაცრავად, შესაძლებლობები უსაზღვროა. რატომ იყურებ? მადლიერი ვარ და ბედნიერი და სხვათა შორის სურათი გამიმიგზავნეს და ხალხმა. ეხლა ისე ვიღებ, არც ფილტრი, არაფერი არ მაქვს და ყბა, აი ესე რატომ მაქვს ის სურათში უბრალოდ ვერ ხვდები. ეხლა როგორ დავიჭირო, რომ ანუ აი ესე მაქვს ყბა, ეს გამოწეული მაქვს. თეთრ აი ესე ვდგავ, არა, ასე ვდგავ. დანი, აბა დამიჭირე ერთ წამით.